პრემიუმ შამპუნების მიმართულებით თანამშრომლობთ. ჩვენ უკვე ძალიან ბევრ წამყვან სასტუმროსთან საქართველოში და საერთაშორისო ბრენდის სასტუმროებშიც ვართ შესულები. ესეც ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთია საამაყო არის ქართველი მსმენელებისთვის, ვინც გვისმენს ახლა. და დისპენსერული მიმართულება, სპა მიმართულება და რიტეილ მიმართულება სასტუმროებს, რომლებსაც აქვთ აუზები, ჩვენთან თანამშრომლობენ ძალიან ბევრ სასტუმროში, ნახავთ ჩვენს პროდუქტებს, როგორც სპაში და თანაც, რაც ყველაზე მთავარია, არა მხოლოდ პიელის ბრენდი იქნება ჩვენს საწარმოში, არამედ აი თქვენ თუ მოინდომებთ მაგალითად, რომ გსურთ შეგიქმნათ თქვენი საავტორო, მაგალითად გიყვართ მარგალიტის სურნელი. ჩვენ შეგიქმნით მარგალიტის სურნელის ფორმულას. მაგალითად თქვენ გიყვართ ლავანდა. ჩვენ შეგიქმნით ლავანდის ფორმულებს და მაგვაყოფილებს თქვენი დამატება აი ბუბას მივანდოთ რაღაცას თუ მარგალიტებს მაინც კი მარგალიტები ბუბას. მაგრამ ძალიან საინტერესო არის არა, როდესაც ესე რაღაც შენი სურვილის მიხედვით გიქმნიან. ამ მიმართულების ბევრი ხაზი შევქმნით. ასე შეიქმნა ოქროს ხაზი, ასე შეიქმნა მარგალიტის ხაზი, სასტუმროების სპა მიმართულების ხაზები, ასე შევქმნით რამდენიმე სასტუმრო, ზოგი ზღვის პირას არის, ზღვის სურნელს ვუქმნით, ტყეში არის, საიმეში ვუქმნით, ახლა კიდე შევქმნით უბრალოდ ტყის სურნელს ვუქმნით.